მაია ბითაძე პასუხობს ამ კოპიაშვილი, ეს ის მოლოდინებია, რაც ჩვენ გვაქვს და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მაღალია აქტივობა, მოუწოდებთ ჩვენ მომხრეებს, რომ დღის ბოლომდე დარჩენილია, საარჩევნო დღის ბოლომდე დარჩენილია რამოდენიმე საათი, მაქსიმალურად მობილიზდეთ და საღამოს ერთად ვიზეიმოთ გამარჯვება. ამასთანავე მოუწოდებ ოპოზიციურ პარტიებს, რომ ასე ვთქვათ, დამშვიდნენ, დაცხრენ და ყველა ის ექსცესი, რომლის სიმულირების ტირაჟირებას დილიდან ვუცხერთ სხვადასხვა ტელევიზიებით, დამშვიდნენ, დაწყნარდნენ. ჩვენთვის მთავარია, რომ არჩევნება ჩაიაროს მშვიდად. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი დემოკრატიისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მოსახლეობისთვის. ქართველი ხალხი თავის აზრს გამოხატავს დამოუკიდებლად ყოველნაირი, ასე ვთქვათ, იძულების გარეშე, მათ შორის на самцухарот хшират журналистების მხრიდან. შესაბამისად მივცეთ ჩვენ მოსახლეობას იმის საშუალება, რომ არჩევანი გააკეთოს მშვიდ გარემოში, იგივეს მოუწოდებთ ოპოზიციურ პარტიებს და საღამოს ერთად ვიზეიმოთ გამარჯვება. ეს ხო პირდაპირ ჩართვა ლევან კობიაშვილის შტაბიდან. ქართული ოცნების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ნაციონალური მოძრაობა გეგმავს პროვოკაციებს.